13 მაისი მთლიანად ქართული ფეხბურთის და დინამოს დღესასწაულის გარდა განსაკუთრებულ დღედ კიდევ ერთი კლუბისთვის, გორის დილასთვის იქცა. Სწორედ 13 მაისს გორელებმა ქვეყნის ჩემპიონის ტიტულის მოპოვება პირველად მოახერხეს. ჩემთვის როგორც გორელისთვის და ერთი რიგითი გულშემატკივრისთვის ეს არის ძალიან დიდი სიხარული, აგერ თქვენ ხედავთ ალბათ კადრებში დააფიქსირეთ თუ როგორ ხარობენ გორელი გულშემატკივრები, ამაზე დიდი ზეიმი რა თქმა უნდა. Gorsi golodeva ro chavalt da ar vic mulotsa qela gulshematqivras goris dila sakartvelos ghirseuli chempioni amaze magari gznova albat gulshematqivristis arafiri ar aris ათასრაასოთხმოცდაერთი წლის 13 მაისის შემოქმედმა კლუბმა კი თასების მფლობელთა თასის მოპოვებიდან 34 წლის შემდეგ საკუთარ დინამო არენაზე ზუგდიდს უმასპინძლა და იუბილის შესაფერისი გამარჯვებაც მოიპოვა. ზუგდიდელთა რბევა მე-15 წუთზე ვახტანგ ჭანტურიშვილმა დაიწყო. ბურთი ხელსაყრელ სიტუაციაში მიიღო და მანუ ჯარ ივარდავას აუღებელი დაურტყა. ორ წუთში უპირატესობა პაპუნაშვილმა ლობჟანიძის გადაცემით გაზარდა. Ამის შემდეგ გიორგი ჩირგაძის ჯერი დადგა. მე-40 წუთზე მან ჯანელიძის გადაცემის შემდეგ შეხვედრაში თავისი პირველი გოლი გაიტანა. მეორე ტაიმის დებიუტში სტუმრები გამოფხიზდნენ და ნიკა დაუშვილის კარს რამდენჯერმე დაემუქნენ. Atgan qolaze kargi shansi ki 65 tsutze Shota Lomias mietsa, magram mis mier shesrulebuli 11 metrianis shendeg purti dzels moxta. Dinamovelta sapasuxo sheteva ki kidav erti golit dasrulda. Shedegi ain dartqva amjeradats Chirgadzis angarishze iqo. Zugdidelta karisbade mexute chetsvlaze shemusulma Jaba Jighaurma shearxia. 77 წუთზე დუბლი გაიფორმა ჭანტურიშვილმა. ამ ეპიზოდში მან პაპუნაშვილის გადაცემით ისარგებლა. შეხვედრას წერტილი კი ჩირგაძემ დაუსვა. მან უკანასკნელ წუთზე ჰეტრიკი გაიფორმა და მატჩის საბოლოო ანგარიში 7-0 დააფიქსირა. რის შედეგადაც დინამომ სატურნირო ცხრილში მეორე ადგილზე აინაცვლა. დღეს ესეთი მნიშვნელოვანი დღეა ზოგადად საქართველოს ისტორიაში და თბილისის დინამოს ისტორიაში სხვანაირი თამაში ალბათ არც გამოდიოდა და არც შეგვეძლოდა. რა ვიცი, გავიმარჯოთ დიდი ანგარიშით, ამ სეზონში მართლა არ მოგვიგია ამ ანგარიში და ყოფილები ვართ, რა ვიცი, ბიჭები რაც დაგვავალა მწვრთნელმა, რაც შეგვეძლო, ვითამაშე და ძალიან კარგი თამაში ვაჩვენე და დიდი მადლობა ყველას, თითოეულ ქომაკს დინამოს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე 13 მაისი. Და პატივცემთ იმ გამარჯვებას, რომელიც დინამო მოიპოვა. აქედან გამომდინარე, ორმაგად მოტივირებულები ვიყავით. დღეს გუნდმა კარგად ითამაშა. დიდი ანგარიშით გავიმარჯვეთ, კარგი გოლებიც გავიდა და კიდევ ერთხელ ულოცავ ყველა დინამოს გამარჯვებას. თბილისის დინამო მეორე ადგილზე გადასვლას და გორის დილა ვადამდე გაჩემპიონებას გარკვეულწილად ბოლნისის სიონს უნდა უმადლოდეს, რომელმაც მათ უშუალო კონკურენტ ბათუმის დინამოს გორში უმასპინძლა. Მოტივირებული სიონი გასავარდნი ზონიდან თავის დაღწევას ცდილობდა. ბათუმი კი გამარჯვების შემთხვევაში ჩემპიონობისთვის ბრძოლას აგრძელებდა. პირველმა ნახევარმა ბოლნისელთა უპირატესობით ჩაიარა. მე-19 წუთზე მასპინძლებს კარგი შანსი ჰქონდათ. გიორგი ჭანკოტაძე მშვენიერი დრიბლინგის შემდეგ მეკარესთან ერთ-ერთზე გასვლა და კარში დარტყმაც მოახერხა, მაგრამ ბათუმელები მამინაშვილმა იხსნა. დინამოელებმა პირველი რეალური მომენტი მეორე ტაიმის დასაწყისში შექმნეს. კარგი შანსი დიმიტრი ტატანაშვილს ჰქონდა. რომელმაც გიორგი ქავთარაძის გადაცემის შემდეგ ხელსაყრელი პოზიციიდან მეტოქის კარი ვერ აიღო. სიონი კი შეტევებს აგრძელებდა და მიზანს 93 წუთზე მიაღწია. შესვლაზე შემოსული სოსო ჭიკაიძის მარცხენა ფლანგიდან ჩაწოდების შემდეგ მცველებისგან მიტოვებულ ვიეირა მედინას თავით გოლის გატანა აღარ გასჭირვებია. შედეგად სიონმა გასავარდნ ზონას თავი დააღწია, ხოლო ბათუმმა, როგორც აღმოჩნდა, გორის დილას ჩემპიონობა საბოლოოდ დაუთმო. Იმედია რომ შემდეგში უფრო დავლაგდებით, მე ვიძახთ რომ შეთამაშების პრობლემა მაგალითად, იმიტომ რომ 10-11 ფეხბურთელი რომ გუნდი შეიცვლება ფუძე, ხო ძალიან ძნელია რომ 2-3 თვეში გუნდი შეცვალო. ყველამ კარგს რომ გუნდი შენება 2-2 თვეში არ თავდება. ეს არის ძელვადიანი პროცესი და მე ვფიქრობ რომ შემდეგი სეზონისთვის რამოდენიმე ფეხბურთელი რა თქმა უნდა შეიცვლება, რამოდენიმე დაემატება, ძალიან კარგი გუნდი გვეყოლება. წავაგეთ ის თამაში, რომელიც ჭირდებოდა აუცილებლად პირველ ადგილისთვის ბრძოლას თეორიის შანსი მაინც ჰქონდა, მაგრამ არაუშავს რაც გააკეთა ბათუმის დინამოს წელს. ეს ის ნამდვილად ღირსეულად იბრძოლეს ბიჭებმა მთელი წლის განმავლობაში და მადლობა მინდა გადავხვედრა ჩემ გუნდს. ტურის მთავარი მოვლენები კი სამტრედიაში განვითარდა, სადაც ადგილობრივი კლუბი ჯერ კიდევ ჩემპიონობისთვის მებრძოლ დილას მასპინძლობდა. მოტივირებულმა გორელებმა მეტოქის კარი უკვე მე-12 წუთზე აიღეს.
როდესაც კუთხურის გათამაშების შემდეგ შეტევა ირაკლი მოდებაძემ დააგვირგვინა, მაგრამ გვერდით მომსაჯმა თამაშგარე დააფიქსირა და სტუმართა აღშფოთება გამოიწვია. შეხვედრის ერთადერთი და როგორც გაირკვა საჩემპიონო გოლი 45 წუთზე გავიდა. ჯარიმი და ნიკა კვეკოსკირის მიერ ჩაწოდებულ ბურთს თავი დილას კაპიტანმა ლექსო კვახაძემ დაუხვედრა და გოროლთა უზომო სიხარული გამოიწვია. მეორე ტაიმში სამტრედია გააქტიურდა და ბევრს უტევდა, მაგრამ მათი შეტევები უშედეგოდ თავდებოდა. გორელთა ნახევარცვალ ლაშა გვალიას კი ანგარიშის გაზრდის საშუალება ჰქონდა. გორელებმა სანატრელი 3 ქულა მოიპოვეს და თავისი არსებობის ისტორიაში პირველად ქვეყნის ჩემპიონები გახდნენ. ძალიან ემოციური და ემოციურად დატვირთული დღე იყო. Ძალიან სასიამოვნო თამაში იყო ჩვენთვის, ყველასთვის. უზომოდ ბედნიერი ვართ თითოეული გორელი. გულშემატკივრ ვართ, ძალიან დიდი მადლობა ამ დღისთვის და რა ვიცი, აი უზომოდ ბედნიერები ვართ ყველა და გორძილა ყოველთვის გამარჯვებებისკენ ისწრაფვის და იმედი გვაქვს რომ ევროპაზე ვასახელებთ საქართველოს. დიდი შემართებით ჩამოვედით, ფაქტიურად აქ მოგება წვიტავდა ჩემპიონობის ბედს და გვინდოდა რომ აქვე დაგვმთავრებინა თამაში. ჩემ გულსაც შეეხება გავიტანე საჭირო დროს და უკვე იმდენი წმენა ჰქონდა რომ ჩვენ ამ თამაშს ბოლომდე მივყვანდი და მოვიგებდით. ულოცავ ყველა გორელ გულშემატკივარს. ჩემი კარიერა უკვე დიდ ფეხბურთში დაიწყო სწორედ სამტრედიაში და ძალიან გახარებული ვარ იქიდან გამომდინარე სწორედ სამტრედიაში მოხდა ჩვენი ჩემპიონობა და სამტრედიაში ვიზე იმეთ ეს ყველაფერი. ულოცავ გორიზდილას ჩემპიონობას, დიდ მადლობას მოუხდი ყველა იმ ფეხბურთელს ვინც ამ ხნის განმავლობაში გორიზდილას გვერდში ედგა იმ პრობლემების მიუხედავად რაც ჩვენ გაგვაჩნდა. დიდი მადლობა ჩვენი მხარის გუბერნატორს ქალაქის ეს თვითეული ადამიანს ვინც გორიზდილას გვერდში ედგა და გულშემატკივრობდა. განსაკუთრებულად მინა დიდი მადლობა მოუხადო ჩვენ ფან კლუბს რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში გვერდში გვედგა და იზიარებდა იმ სიხარულს რასაც ჩვენ გამიცდით და იმ წუხარებასაც თუნდაც ამ მთელი ჩემპიონატის მანძილზე რაც გრძელდებოდა. კიდევ ორი თამაშია დარჩენილი და ვეცდებით რომ ეს ორივე თამაში ღირსეულად ჩავამთავროთ და ჩავატაროთ. ჩემპიონის რანგში პირველი მატჩი გორიზდილამ მარტვილში გამართა. პირველმა ტაიმმა მასპინძელთა უპირატესობით ჩაიარა და უმოტივაციო გორელთა კართან რამდენიმე რეალური მომენტი შექმნეს. მაგრამ ყველაზე სახიფათო 27 წუთზე გოგი ფიფიას ჰქონდა, როდესაც ალან ბაგაევი საჯარიმოში ოსტატურად ჩამოიშორა, მაგრამ მოჭრილი დარტყმის შემდეგ ბურთი მიგინეიშვილის კარს მცირე მანძილით აცდა. 5 წუთში მასპინძლებმა გატანა მაინც მოახერხეს. მარჯვენა ფლანგიდან მეტოქი საჯარიმოში ფონიავა შევიდა და მახვილი კუთხიდან დაარტყა. ბურთი მეკარე მოიგერია. დამატებაზე ყველას გეგეჩკორმა დაასრო, მაგრამ მისი დარტყმული ბურთი კარის ხაზიდან ჯაფარიძემ გამოიტანა. ამის შემდეგ კი ციცხვაიას ხელი ვერავინ შეუშალა და მერანი დაწინაურდა. მეორე ნახევარში ჩემპიონების რიგებში ცვლილებები მოხდა და ინიციატივაც მათ მხარეს გადავიდა, რაც მალე ანგარიშშიც აისახა. 68 წუთზე კვეკოსკირის დარტყმა ბეგაშვილმა მოიგერია, მაგრამ ახლაკაცმა დამატებაზე ყველას დაასრო და საკუთარი გულშემატკივარი გაახარა. 2 წუთში კვეკოსკირს საკუთარი გუნდის დაწინაურებაც შეძლო, როდესაც სოლო რეიდის შემდეგ შორი მანძილიდან დაარტყა, მაგრამ მეკარემ ბურთი კუთხურზე მოიგერია. მალევე წიქარიძის გადაცემით ერისთავმა ვერ ისარგებლა. შეხვედრის დასრულებამდე 8 წუთით ადრე ციცხვაიამ ჯღამაიას გადაცემის შემდეგ ეფექტური გოლი გაიტანა, მაგრამ ლაინსმენმა თამაშგარემ მდგომარეობა დააფიქსირა. მატჩის უკანასკნელ წუთზე კი გამარჯვების შანსი სტუმრებს მიეცათ. მეტოქი საჯარიმოში რაზმაძემ ბურთი ზარიას დაუგდო, რომლის დარტმულიც მეკარე მოიგერია. გამოვარდნილზე კი გორელიშვილს მცველმა დაასრო და საბოლოოდ შეხვედრაც ფრედ 1-1 დასრულდა. პირველ ტაიმის განმავლობაში მოტივაციის ნაკლებობა ჰქონდა ჩვენ, რომ ბიჭებმა უკვე თავის საქმე შეასრულეს პირნათლად, გახდნენ ჩემპიონები. რთულია ესეთ ფონზე თამაშების ჩატარება, თუმცა მეორე ტაიმი გამოასწორეს, კარგად ითამაშეს, მომენტები შეიქმნა, სამწუხაროდ მხოლოდ ერთი მომენტის რეალიზება მოახდინეთ და მე ვფიქრობ დამსახურებული იყო ეს ფრე, ან ლოგიკური იყო ეს ფრე, რაც დღევანდელ დღეს მოხდა. ძალიან დაძაბული თამაში გამოვიდა პირველ ტაიმში, მქონდა რამოდენიმე მომენტი უნდა გაგვეტანა, საფეხბურთია, მეორე ტაიმშიც გატანა შეგვეძლო, თუმცა დავისაჯე შემდეგ იქ რეკაშეტით გავიდა გული და დავისაჯით რა. ლოგიკური იყო, შენიჩია ჩემისაც რა, ფრე ლოგიკური შედეგი. ევგრაფი შევარდნაძეზე ლანჩხუთის გურია მეორე ადგილოსან თბილისის დინამოს უმასპინძლა, რომელსაც პოზიციის შესანარჩუნებლად მხოლოდ მოგება აწყობდა. მატჩი დაძაბულა და საინტერესო წარიმართა. თამაში ახალი დაწყებული იყო, როდესაც ჩირგაძემ მშვენიერი გადაცემით დასარტყმელ პოზიციაზე ჭანტურიშვილი გაიყვანა. მან კი ეს შანსი გოლად აქცია.
Manșhutelebma zonasoroba mali aghadgines. Gheorghi Mchedlishvili qopil gundelebs mshvenieri driblingit gatsda da Dinamos karisageba emotsiurad aghnishna. Imiton ganekharda es goli imiton iqo sasxalo, chems kariereshi pirveli iqos. Anu pirvelas gavitane es goli chems kariereshi da ravitsi. Imiton ganekharda pirvelikshi da. Pirvelikshi gasakhari ar, imiton ro Dinamos gautan golis da ai ravitsi. Zalian gakharebuli var da rav bednieri var ra. Dghevandeli dgit. Შესვენებაზე გურიას მეოცე საუკუნის საუკეთესო მოთამაშე დაღიარებულ თემურ ჩხაიძეს, რომელიც ამჟამად პარლამენტში ლანჩხუთს წარმოადგენს, 60 წლის იუბილე მიულოცეს. მეორე ტაიმი საინტერესო და მაღალ ტემპში წარიმართა. დინამოს დაწინაურების არაერთი შესაძლებლობა ჰქონდა, მაგრამ შანსით მხოლოდ ერთხელ ისარგებლა. პაპუნაშვილმა მისივე წაქცევისთვის დანიშნული პენალტი ზუსტად გამოიყენა და დინამო ამ შეხვედრაში უკანასკნელად დააწინაურა. Am penaltma maqurebelta axshpoteba gamoiqvia da linesmenis mimart plasmasis botlebi isroles. Arbitrma tamashi ramdenime tsutit chiachera, tuntsa male qvelaperi mshvidobianat gagzelda. Maqurebisgan gamkhnevebul maguriam bolo zalebit sheutia da tavsi shansit isargebla. Dinamoelebis sajarimostan danishnul jarimas ushedego da protestebdnen. Butan ki Aleko Koshkadze miwida da standarti unaklot chiasrula. Dinamoelebs mogebis shansi kidev ertkhel khondat, magram mekaristan pirispir darchenilma jigaurma Kabitebidzes verajoba, shekhvedra ki 2-2 dasrulda da Dinamo mesame pozitsiaze chamokveitda. Sanakhobrivi tamashi qo, orive ai shemtebi stili varjobinet upro, ekidan gamomdinares shedegs ise dajda rome 2-2 da me magartat chemi gundis qmaqopilu. Tuli ro sanakhobrivi tamashi gamovida maqurebelma isiamona afmosulma da ჩვენი მომენტები ვერ გამოვიყენეთ, იყო დაძაბლობა, მაგრამ თვლი რომ უნდა გაგვემარჯვე, რა თქმა უნდა, თვლი რომ უნდა მოგვეგო, მაგრამ ფეხბურთია და სამწუხაროდ ვერ გავიმარჯვით.